ახლა კი ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. ზამთარში მდინარეებში წყლის დონის კლების გამო საქართველოს ელექტროენერგიის დეფიციტს განიცდის. ამასთან ერთად შიდა ენერგომოხმარება იზრდება და იმპორტირებული ელექტროენერგიის ოდენობაც ყოველწლიურად მატულობს. ნენსკრა ჰიდროელექტროსადგურის პროექტი საქართველოში სტრატეგიული მნიშვნელობის ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგურია. ნენსკრა ჰესის მშენებლობას გულისხმობს, რომელიც ზემოხსენებული პრობლემების აღმოფხვრასთან ერთად ადგილობრივი ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასაც ისახავს მიზნად. ჰესი ექსპლუატაციაში 2025 წელს შევა და საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობას კიდევ უფრო განამტკიცებს. თუ რა ეტაპზეა ამჟამად ნენსკრა ჰესის მშენებლობა და რამდენად მნიშვნელოვანია ის ჩვენი ქვეყნისთვის და რომელ სოციალურ პროექტებს აერთიანებს, ამ თემაზე უკვე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. ოპერაციების მართვის დირექტორი თეიმურაზ კოპაძე და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი ირინა პეტრიაშვილი არიან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. ობძანდებით. დილამშვიდობის. როგორ ბრძანდებით? კარგად, ხო როგორ? მადლობთ რომ მოხვედით სტუმრად. მადლობა რომ დაგპატიჟეთ. შესავალშივეც ბახსენეთ ნენსკრა ჰესის შესახებ მცირე ინფორმაცია მივაწოდეთ მაყურებელს, თუმცა უფრო დეტალურად გავაცნოთ თუ რას გულისხმობს ნენსკრა ჰესის პროექტი და ამ პროექტის რეალიზებას რა მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის. მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით კონსტანტინე მაყურებელს. თქვენ შესავალში აღნიშნეთ უფრო დეტალურად, რომ ვთქვათ, ეს ჰესი იქნება ერთ-ერთი კი არა და მეორე უდიდესი ჰესი საქართველოში, რომელიც ორიენტირებულია იმპორტის ელექტროენერგიის ჩანაცვლებაზე და როგორც აღნიშნეთ, ყოველდღიურად, ყოველწლიურად მოხმარება ელექტროენერგიის ქვეყანაში მატულობს. ეს გარდაუვალია ეკონომიკური ზრდის პარალელურად აუცილებლად მატულობს ელექტროენერგიის მოხმარება. შესაბამისად დღესდღეობით ეს გაზრდილი მოთხოვნა იფარება იმპორტის ხარჯზე და ნენსკრა ჰესის ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ იმპორტირებული ელექტროენერგიის ნაცვლად ადგილობრივი გენერაციის წყაროზე დაყრდნობით კონდეს ელექტრომომარაგება. და იმპორტს სრულად ჩაანაცვლებს? იმპორტს სრულად, რა თქმა უნდა, ჰესი ვერ ჩაანაცვლებს. აი მაგალითისთვის რო ვთქვათ, წელს დაშვება რომ გავაკეთოთ, რომ უკვე ყოფილიყო ექსპლუატაციაში შესული ნენსკრა ჰიდროელექტროსადგური, დაახლოებით 40%-ს ჩაანაცვლებდა იმპორტირებული ელექტროენერგიის. თუმცა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ექსპლუატაციაში შევა 2024 წლის ბოლოს, 2025 წელს და იმ დროისათვის არსებულ იმპორტს, რა თქმა უნდა, სრულად ვერ ჩაანაცვლებს. რა სიკეთეების მომტანია ნენსკრა, კიდევ ერთხელ რომ გავშალოთ ეს თემა და საფრთხეები რა შეიძლება რომ დავინახოთ და რაღაცა პრობლემები იყო მე როგორც ვიცი ამ მოსახლეობასთან მიმართებაში და როგორ მოგვარდა ეს ყველაფერი. პრობლემებს რაც შეეხება როგორც ყველა სხვა პროექტებში, ჩვენთანაც იყო ეს ეტაპი და ჩვენ წარმატებით გადავლახეთ იმედი გვაქვს სხვა პროექტებშიც იგივე მოხდება. თუ რამ განაპირობა ამ პრობლემების გადალახვა უფრო ალბათ ირინა ისაუბრებს, იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს სოციალური პროექტების ხარჯზე მოხდა. რაც შეეხება უსაფრთხოებას, გარემოს დაცვის სტანდარტებს და ასე შემდეგ, 2019 წელი საკმაოდ რთული წელი იყო იმ კუთხით, რომ ჩვენ მოგვიწია გენერალურ კონტრაქტორთან ხელშეკრულების შეწყვეტა და შევარჩიეთ ახალი გენერალური კონტრაქტორი. ეს ერთი წელი წაიყო სწორედ იმ სამუშაოებმა, იმ ტენდერმა და პროცედურებმა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მაქსიმალურად უსაფრთხო სოფლიო სტანდარტით იმ ჰესის აშენება, რომელიც საქართველოს ასე ძალიან სჭირდება. ძალიან კარგი და რამდენად მნიშვნელოვანია ნენსკრა ჰესის პროექტი კონკრეტულად სვანეთის რეგიონისთვის? კონკრეტულად სვანეთის რეგიონზე მოკლედ ძალიან მოკლედ ციფრებში რო ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ვართ მოსამზადებელ ეტაპზე და ძირთად სამუშაოები არ დაწყებულა, უკვე 2019 წლის განმავლობაში 4 მილიონი ლარი იქნა ჩვენს მიერ გადახდილი ადგილობრივ ბიუჯეტში, მესტის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში და აქვე ვიტყვი, რომ ეს არის მესტის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის დაახლოებით ნახევარი. ანუ აქედან უკვე შეგვიძლია დასკვნები გავაკეთოთ, თუ ძირითად ეტაპზე გადასვლის შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივი გადასახადის რაოდენობა გაიზრდება განხორციელებული ინვესტიციის პარალელურად და დაახლოებით 3-4 ჯერ გაზრდის ადგილობრივ ბიუჯეტს. აი, სოციალური პროგრამები ახსენეთ, ირინე. რას მოიცავს ეს პროგრამები და რამდენად არიან ახალგაზრდები ჩართული? მე ვიცი, რომ ბევრი ასპექტია, მაგრამ ბევრი პროექტია ძალიან. აი დავიწყოთ და ვეცდები, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოვყო. პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ ფაქტობრივად 3 წელია უკვე ძალიან აქტიურად
მუშაობ სოციალური მიმართულებით, წელს განსაკუთრებით ძალიან ბევრი ახალი პროექტი დავიწყეთ. აი ყველაზე ახლიდან მინდა რადგანაც თქვენ ახალგაზრდები ახსენეთ, ეს არის ახალგაზრდათა სტაჟირების პროგრამა, რომელიც პირველი ეტაპი განხორციელდა და ყველა არის ძალიან ყოფილი, როგორც ჩვენ ასევე მონაწილეები და რატომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივ მოსახლეობას დავანახოთ, რომ ჩვენ ვართ საკმაოდ გამჭვირვალე კომპანია, რომელიც ოპერირებს მაღალი სტანდარტებით, ამიტომ მნიშვნელოვანი მათ თვითონ იყონ ჩართულები ჩვენ საქმიანობაში და ხედავდნენ, რას ვაკეთებ ჩვენ. და ჩვენ ყავდა ხუთი ახალგაზრდა, რომელიც ამა თუ იმ დეპარტამენტში უშუალოდ იყო დასაქმებული, ეხმარებოდნენ ჩვენს თანამშრომლებს და თვითონ დაინახეს, როგორ მუშაობთ, როგორ ოპერირებთ და რას ვაკეთებთ. Უფრო ფართოდ რო ვისაუბროთ სოციალურ პროექტებზე, შეიძლება ორი ეტაპი გამოვყოთ. ერთი არის ასე ვთქვათ მოსამზადებელი, როდესაც ჩვენ შევისწავლეთ საჭიროებები ადგილობრივი მოსახლეობის და მოგეხსენებათ, რომ სოფლად ძირითადი პრობლემა არის ინფრასტრუქტურა. შესაბამისად შეიქმნა მთელი რიგი პროექტების, რომლებიც დაგვეხმარენ იმაში, რომ ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდეს. ეს არის მაგალითად მძიმე ტექნიკით დახმარების ასე აგრეთ წოდებული მექანიზაციის პროექტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობას ვეხმარებით ჩვენი მძიმე ტექნიკით. შეიძლება იყოს რაღაც სასოფლო სამეურნეო სამუშაოები, ან მცირე ინფრასტრუქტურა. და რამდენადაც ვიცი, კიდე გადამზადებაც ხდება, ხო? ადგილობრივ მოსახლეობას. კი, გადამზადება, ეს უფრო მძიმე ტექნიკის ოპერატორების გადამზადებაზე არის საუბარი. ეს იმისთვის გვჭირდება, რომ ჩვენ შევძლოთ მაქსიმალურად დავასაქმოთ ადგილობრივი მოსახლეობა, უკვე როდესაც დაიწყება ძირითადი მშენებლობა. აი დასაქმებაზე ვსაუბრობთ და რა ვითარება ქალების დასაქმების კუთხით. კამპანია აძლევს თორა საშუალებას მათ, რომ თავიანთი, ასე ვთქვათ, მცირე ბიზნესი განავითარონ. კი, ნუ აქ ორი კომპონენტი შეიძლება თქვა. ერთი არის ის, რომ კომპანიას აქვს აღებული ვალდებულება მაქსიმალურად დაასაქმოს ქალები, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადგილობრივების დასაქმებაზე. მე მგონი 15%-მდე არის ჩვენი ვალდებულება არის აღებული. გარდა ამისა, მეორე ეტაპი, რადგანაც ვისაუბრეთ სოციალურ პროექტებზე, მეორე ეტაპი სოციალური პროექტებისა უკვე შეეხება მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას, მასში ინვესტირებას. წელს ჩვენ განახორციელეთ მცირე საინფორმაციო კამპანია, რომელიც შეეხო ტურიზმს და თქვენი არხი ძალიან დაგვეხმარა ამაში და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო მთელს გუნდს. და დავინახეთ, ჩვენ ვემუშავეთ ადგილობრივ მცირე სასტუმროებს, საოჯახო სასტუმროებს და დავინახეთ, რა ძირითადად ზუსტად ქალბატონები ხელმძღვანელობენ ამ ბიზნესს, ანუ ეს ხდება მათი ინიციატივა და შემდეგ უკვე თვითონ ისინი წარმართავენ. შესაბამისად შევეცდებით, რომ მოსშეთ მათ დავეხმაროთ. კი. ნამდვილად ასეა. ინგლისურის და კომპიუტერის კურსებიც გაქვთ. და ვინ არიან ჩართული და ვის შეუძლია რომ ისარგებლოს ესე ვთქვა ამ სიკეთით. კი ბატონო, ინგლისურის და კომპიუტერის კურსები ეს იყო ასე ვთქვა პირველი მერცხალი ალბათ ჩვენი სოციალური პროექტების, რომელიც ეხებოდა განათლებას და ამას რა თქმა უნდა გავაგრძელებთ მომავალში. 2017 წლიდან დაიწყო კომპიუტერის კურსები და ხელმისაწვდომია 18-დან 60 წლამდე. აქაც ძალიან დიდი სხვაობა არის ასაკებში, აქაც ძალიან აქტიურობენ ქალბატონები, რაც ძალიან კარგია და ხშირ შემთხვევაში ასევე ამბობენ, აღნიშნავენ იმას, რომ ეს მათ ჭირდებათ საკუთარი კერძო ბიზნესით განვითარებისთვის. იგივე ტურიზმს რო დაუბრუნდეთ ამ სფეროში, ძალიან ადგებათ უკვე. ეხლა აი ბატონო თემურას, თქვენ 2019 წელი ახსენეთ და ის პროექტები, რაც აქამდე განახორციელდა. აი კონკრეტულად 2020 წელს რა იგეგმება, რა ეტაპზე ახლა მშენებლობა, იმიტომ რომ 25 წელს უნდა გაიხსნას, ხო? როგორც აი 20 წელი როგორ არის გაწერილი? იმედი გვაქვს 24-ში გავხსნით. 25 უკვე მაქსიმუმია. 2020 წლიდან როგორც გითხარით, პროექტში ჩაერთვება ძირითადი კონტრაქტორი, ძირითადი სამშენებლო კომპანია. ტენდერი თითქმის დასრულებულია და საბოლოო მოლაპარაკების ეტაპზე ვართ. უკვე მომავალი წლის იანვარში გვექნება საშუალება, რომ გაგანდოთ ვინ არის კონტრაქტორი, ასევე ხელშეკრულების პირობები, ფასი და ასე შემდეგ. და უკვე ადრეული გაზაფხულიდან კონტრაქტორი შეუდგება ძირითად სამშენებლო სამუშაოებს. ეს გულისხმობს კაშკლის მშენებლობას, რომელიც 125 მეტრი უნდა იყოს სიმაღლეში და ქვანაყარი ტიპის ასეთი კაშკალი საქართველოში პირველი იქნება ამ სიმაღლის. აქვე იქნება 30 კილომეტრამდე გვირაბები, რომელიც ძალოვან კვანძს დაუკავშირებს უშუალოდ კაშკლის ტერიტორიას და ელექტროგადამცემი ხაზები. ამ ყველაფრის სამუშაოები 2020 წლიდან დაიწყება და უკვე 2020 წელს, თუ გეგმის მიხედვით წავიდა ყველაფერი და იმედი მაქვს გეგმის მიხედვით წავა, $200 მილიონამდე ინვესტიცია განხორციელდება ამ პროექტში. ძალიან კარგი. და ირინას მინდა ვკითხო, 2020 წელი როგორი იქნება სოციალურ პროექტების კუთხით, ასე ვთქვათ?
იქნება ძალიან საინტერესო და დატვირთული. გავაგრძელებთ იმ პროექტებს, რომელიც უკვე გვაქვს და ხორციელდება და არის წარმატებული. Და ასევე აუცილებლად დავიწყებთ უკვე იმაზე მუშაობას, რაც ვახსენე, ანუ ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, რაც იქნება ალბათ ყველაზე საინტერესო. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რადგანაც ჩვენ მაქსიმალურად დავასაქმეთ ადგილობრივ მოსახლეობას, როდესაც იქნება აქტიური მშენებლობა, მაგრამ ზრუნავთ იმაზეც, რომ როდესაც აქტიური მშენებლობა დასრულდება და ბევრად უფრო ნაკლები სამუშაო ადგილი იქნება, მათ შორის ადგილობრივებისაც, რომ იქ შეიქმნას კონკრეტული გარემო, ანუ გრად განვითარებაზე ვმუშაობთ. ძალიან კარგია და დარწმუნებული ვარ, რომ 2000 წლის ბოლოს ისევ შევაჯამებთ ჩვენ ამ თემას და ამ პროექტებზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ. დიდი მადლობა და დარწმუნებული ვარ, უბრალოდ იმედი მაქვს, რომ ამ პროექტით ყველა კმაყოფილი იქნება ადგილობრივ მოსახლეობას, მთელი საქართველოს და ნუ საწინდარი იქნება იმის, რომ ჩვენ გავხდებით ენერგო დამოუკიდებელი ქვეყანა. საფუძვლად.